Сколько будет 2 + 2? Шумерцар. Ча-ча-ча. Шумерцар. Слишком много. Мунца. Сай-ха-ча-ча. Донезе ромел титепси депо. Саре. Hey, dal mi pakti. Poizi. Vats pervi. Ragats mito salmonelas, mito ragatsis gavtselebis is ari. Gzebi da bavshebs astavlero, pakare bavshiro, imashiro ichkhri kavt. Ora ichkhri kavt. Hey, gaitsa dal ichkhri kavt. Datsudra Если ты истина такая, что если у тебя длинный клюк, несу в чужую жопу. Да, радуйся. Особенно банчка. Да, радуйся, Европа. Ну то, артив же, еще и... Алла, вата, петкачи, особенно баночка. О, да, аппельджан, саватаны, мескуца. Байца, эхо, мэй, гамма кабинет, эсалэкзол туда или. Вы ищете. Сахартвелс, Эсэ чуэн картвэл моцамбиубас бэр гадавар. Чуэн! Дарэ, чуэн шэвзэлэ, картвэлэ моцамбиубас гадар чэнэс, хуи батонэ зураби, дагшэс нэйбас. Позиция арэс. Ктховт. Картвэл моцамбиубас зэр ад. Хартон მოსახლეობაზე იმას ვიტყოდი ბატონო ზურაბ რომ როგორ ცენზურის პარტია გაზი არ არის შუქი არ არის საჭმელი არ არის ხალი არ არის ხალი რო ქალებს როგორ საუბარი ზედმეტია საერთოდ არ არის Ты свалился, гамчили врагаться мудатку. Аба, нервазе, укуазе, укуазе гветхуис мосахлеобаз. Ого, мачи, ты, One thing I've learned tonight, the delicious taste of this cha-cha, something that I hope never to bring to America. Да, сайту საზოგადოება, ესე იგი, მე როგორც იურისტი, რაღაც კანონპროექტები გამზადებული გვაქვს საერთოდ ესე. მოსახლეობის დაცვა რა? არა, არა. ცოტა ესე იგი, საროსკიპების გასახსნელად და რაღაც ისეთი რომ მოსახლეობა დაგმაყოფილი საერთოდ. დაგმაყოფილების საზოგადოება იყოს. პრობლემა ქართველი მამაკაცებისთვის და მათ შორის ქალებისთვისაც, იმიტომ რომ ეს სექსი მამაკაცები და მათ შორის ქალები. ადრე ქონდა შანსი რომ ამიტომ მიჩნევით რაღაც მილიტა მილიტარისტული უნიკალური და ესენი რა ქვია ვინ არიან кайს თანამშრომლები რო ხდება საზოგადოება ესა რა პერსპექტიული кайს თანამშრომლები არიან ჩვენ ილო
ილოს ბიტაძე ბიტაძე დაიძინა ჩვენ ჩამოვედით აჭარაში და საქართველოსა ბიტაძე დაიწყეთ იქიდან რომ ტამოჟნიაზე გაგაჩერეს ავტომატები ჩამოგვართვეს ვენები გაგვისინჯეს შემდეგ სუფრა გაგვიშალეს და პირველი თბილისზე იმღერეს სიმღერა ეხლა ახლა მეოთხე სამართველოში შეიძლება დღამდე შეიძლება ჩანჩინია გოგოს ფანჩარი პატარა პატარა შანსი რუშინს გესაკ შეიძლება გადი იქი ჩაჩა შიყვარი გადი აკედა ადი აკედა გაჯვი აკედა რა აზრის ამარკერა გადი გაგიდა არა არა მომოკლია გაგიდები ძურე არა არა გავაღე ტელეფონზე გაგბრიდა ეხლავე ჯარა მოიგუდე ბოლომდე ცოტა დალი ცოტა ცოტა დალი ცოტა დალი დალი კარგი როგორია კარგი დაგეძლიერება ერმანოვიჩი რა გითხარ მაგა? არა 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 მოკლე ბაჭი თანაშოვნებს დავალებინო და გადაგი რა ბაჭი იქ რომელო ტაქსი არია? ვისე ვასებოდა აი ჭაჭა მოდი აქა მოდი დალი დაგემართა აუ ბოთლიდან გაგიმართა აი ვისი ჭაჭა იყო? გარლა ბლად იო არა, ვისი ჭაჭა იყო, მე მაინტერესებს. არა, ერმალა გაგვიმარჯო სლანიო. მე არსო. იცი რატო იდეურად არსო? ჩემი ნახო, სადა იძებო? არ არის არტავლები. მუხარაშო. ხარცო. ჯარი გუთო. აქ გაგიმა. და გუთა. ჩვენ ახლა მიმღერებთ რა. დავა. დავა.